4200-ზე მეტი ინფიცირებული და 38 გარდაცვლილი. Ეს ბოლო 24 საათის COVID მონაცემებია. Კვირის დადებითობის მაჩვენებელი თითქმის 10%-ს აღწევს. Აცრილი კი მოსახლეობის მხოლოდ 5%-ია. Ვირუსმა უკვე 6000-მდე ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა და სამწუხაროდ უარესი წინაა, რადგან პრევენციის მომენტი ხელიდანაა გაშვებული. Ხელისუფლებამ შეზღუდვების მოხსნაში ისრაელს გაასწრო, ვაქცინაციაში კი უგანდასაც ჩამორჩა. Შედეგად მივიღეთ ვირუსის მორიგი ტალღა, რომელიც ხვალ ცუნამად იქცევა. Ყოველდღიური სიკვდილიანობა კი აგვისტოს მეორე ნახევარში სპეციალისტების განგარიშებით კიდევ უფრო გაიზრდება და 50-დან 70 ადამიანს შეიწირავს. Ამასობაში კოსტუმსა და ჰალსტუხში გამოწკებილი ხელისუფლების ვითომ მეთაური მართვის იმიტაციითაა დაკავებული. Მაღალ სცენებსა და კონდიცირებულ დარბაზებში ქვეყნის ვითომ განვითარების 10-წლიან გეგმებს გვთავაზობს. Არა და თავის დროზე COVID-ის მეხუთე ტალღის თავიდან ასაცილებლად ერთთვიანი გეგმა რომ შემოეთავაზებინა, ამ საშინელ დღეში არ ვიქნებოდით. დაგვიანების მიუხედავად დღეს ალბათ ყველაზე ადეკვატური მაინც ის იქნებოდა თუ პრემიერი, მინისტრთა კაბინეტი და მთელი სახელმწიფო სექტორი სამხედრო თუ საველე ტანსაცმელში გამოეწყობოდა, ქვეყნის მასშტაბით რეგიონებში გადანაწილდებოდა, საველ ჰოსპიტალებს თუ ვაქცინაციის ცენტრებს პირადად გახსნიდა და კურირებას გაუწევდა. საკუთარი ძვირად ღირებული სამსახურებრივი მანქანებით კი სოფლისა თუ მუნიციპალიტეტების მოსახლეობას ასაცრელად მიიყვანდა. Თუმცა ხელისუფლება სულ სხვა რამითაა დაკავებული. Ჟურნალისტებზე ძალადობენ, რადიკალურ დამნაშავე ჯგუფებს ფარველობენ, ოკუპაციის პრობლემებში კრიტიკულ მედიას ადანაშაულებენ, ამერიკასა და ევროკავშირს ფეხებზე იკიდებენ, საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციას ლაფში სვრიან, ქვეყანას რუსულ ორბიტაზე მიათრევენ, მედიას, ოპოზიციას, სასულიერო პირებს, ბიზნესს, საკუთარ დეპუტატებს თუ ადმინისტრაციის წევრებს უკანონოდ გვისმენენ, გვითვალთვალებენ და ეს ყველაფერი ერთი ადამიანის ძალაუფლების გამყარებას ემსახურება. Მეტიც არ იქნება გადამეტებული თუ ვიტყვი, რომ ივანიშვილის ძალაუფლების შენარჩუნების უპირატეს ამოცანას ეწირებიან ადამიანებს. Ის 40-მდე მოქალაქე, რომელიც ყოველდღიურად COVID-ით კვდება, უმართავობის მეორე უკიდურესობაში გადავარდნის, ღარიბაშვილის მხრიდან რეგულაციების უპირობოდ მოხსნისა და ვაქცინაციის პროცესის ჩაგდების ჩავარდნის შედეგი. Არა და ყველა, ვინც საქმეში მეტნაკლებად ერკვევა, გვაფრთხილებდა, რომ მსგავსი ნაბიჯი ქვეყანას კატასტროფულ მდგომარეობამდე მიიყვანდა. Მაგრამ ის აინტერესებს სპეციალისტების ასრი, დადებითობის ან სიკვდილიანობის მაჩვენებელი მილიონ ადამიანზე, რომლის მიხედვითაც მსოფლიო აუტსაიდერთა ათეულში ვართ. ოქტომბერში ხომ არჩევნებია. 43%-ის აღება კი ქვეყანაში, სადაც ყველაფერს ბოქლომიადებს, ოცნებისთვის წარმოუდგენლად ძნელია. ამიტომაც გახსნეს ყველაფერი და მოხსნეს რეგულაციები. ეკონომიკამ რო ვითომ ამოისუნთქოს, ადამიანებმა პირბადე მოიხსნან, ცოტა შეღავათი და ცოტა ხნით თავისუფლებად შეიგრძნონ, იმისთვის რომ ოცნების მიმართ ბრაზი შემცირდეს. Მაგრამ ეს ისევე დროებითია, როგორც სასიკვდილო დაავადებისას ტკივილ გამაყუჩებლის ეფექტი, როდესაც ყოველი ახალი დოზის შემდეგ ტკივილი უფრო ძლიერი ფორმით ბრუნდება. ბოლოს კი მოდის სიკვდილი. სამწუხაროდ კიდევ ბევრი ადამიანი მოგვიკვდება COVID-ით, რადგან გადაუდებელი ქმედითი და ადეკვატური ზომების მიღების ნაცვლად ხელისუფლება თვით გადარჩენის ოპერაციითაა დაკავებული. Ამასობაში კი ამ ქვეყნის მთავარი ავადმყოფობა და ტკივილი თავად ოცნება გახდა, რომლისგან გათავისუფლების ერთადერთი გზა არა ამ მთავრობის დროებითი ტკივილ გამაყუჩებელის მიღება, არამედ საარჩევნო ყუთიდან გაკეთებული პასუხისმგებლიანი არჩევანი იქნება.